ნებაში მივიღე დიატონში მონაწილეობა. სამწარმოო ლაბორატორიაში, ლაბორატორიის დახმარებით გავიარე ტრენინგ კურსი მეწარმეობაზე, რომლის შემდგომაც იდეის კონკურსში მივიღე მონაწილეობა და ჩემი იდეა დაფინანსდა, რომელიც სახელწოდებაც არის გააცეთლა შექმნის სილამაზე. ეს სახელწოდება წამოვიდა პანდემიის პერიოდში. როდესაც დავიწყე ქვის ლამაზაც მოხატვა. შემდგომ გადავედი ფოთლებზე და ფოთლების გაცოცხლებაც დავიწყე, ანუ ფოთლების ლამაზად მოხატვა. ყოველთვის ჩუქნიდნენ დეკორატიულ სანთლებს და ძალიან მომწონდა, ძალიან საყოლობა სანთლები იყო და ლამაზი ფორმის სანთლები და ყოველთვის მინდოდა რომ ჩემით დამემზადებინა, მესწავლა როგორ მზადდება ეს სანთლები და შემდგომ სხვები გამეხარებინა მე სამ სანთლებით. თანაც ვერავყიდულობდი ამ დეკორატიულ სანთლებს, რადგან იყო ძალიან ძვირი. აქნან გამომდინარე მინდოდა რომ ნებისმიერ ადამიანს შესაძლებლობა ჰქონოდა რომ ცოტა იაფად ეყიდა ეს სანთლები. ჩემი იდეა ემსახურება იმას რომ დავამზადო სუნელოვანი და დეკორატიული სანთლები, ასევე დავამზადო ებოქსიდის სხვადასხვა ნივთები. ებოქსიდის ნივთებია ძალიან ლამაზი ნივთები, ლანგრებია, არის საფერფლეები, რომლებიც მზადდება ებოქსიდისგან. თანაც ებოქსიდს აქვს პლუსი ის, რომ შეგიძლია რაღაც ნივთები ჩადო იმ ებოქსიდში და გაალამაზო ისა თუ ესა თუ ის ნივთი. თუნდაც საფერფლე, თუნდაც ლანგარი, ჭიქის დასადები. ჩვენი ნივთების შეძენა შეიძლება ონლაინ Facebook გვერდის დახმარებით, ხენაკეთი დეკორაციები. ასევე გვაქვს Instagram გვერდი, Instagram გვერდზეც იგივე სახელი წოდება აქვს და ხოლმე უკეთეთ ონლაინ, რადგან არ აქვს ფართი, სადაც შეგვიძლია რომ გავყიდოთ.